მოგესალმებით. Დღეს მასპინძლობთ ჩვენი ზღვისგადაღმა მეზობლის ბულგარეთის რესპუბლიკის ეროვნული ასამბლეის პრეზიდენტს როსენ ჟელიძაკოვს. Საქართველოსა და ბულგარეთს შორის მეგობრული და კეთილმეზობლური ურთიერთობა საუკუნეებს ითვლის. Ჯერ კიდევ მე-11 საუკუნეში ქართველმა ძმებმა პაკურიანის ძეებმა პეტრიწონის მონასტერში, რომელიც ასევე ბაჩკოვის მონასტრად მოიხსენიება, ეს მონასტერი დააარსეს, რომელიც ჩვენი ქვეყნების კულტურული ერთობის სიმბოლოდ იქცა. დღევანდელი ოფიციალური ვიზიტი ამყარი ისტორიული საფუძვლის მქონე ურთიერთობის გაღმავებას ისახავს მიზნად. ვაფასებთ ამ ვიზიტს და ინტენსიურ კომუნიკაციას, რომელიც ამჟამინდელ რთულ გეოპოლიტიკურ ვითარებასა და ევროკავშირში წევრობის გზაზე საქართველოსთვის ისტორიულად მნიშვნელოვან პერიოდში შედგა. ჩვენი სურვილია, რომ გავაღრმავოთ ორმხრივი და მრავალმხრივი დიალოგი ბულგარეთის რესპუბლიკასთან სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის საპარლამენტო დონეზე, თავმჯდომარეებსა და კომიტეტებს შორის ძლიერი კავშირები ხელშეუწყობს გამოცდილების გაზიარებას, რაც ორივე ქვეყანას წაადგება. Შეხვედრაზე ბულგარეთის ეროვნული ასამბლეის პრეზიდენტს მადლობა გადაუხადა საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის ევროპული და ევროატლანტიკური მისაფერების მხარდაჭერისთვის. ბულგარეთის პარლამენტის მიერ იგეგმება საქართველოს მხარდამჭერი რეზოლუციის მიღება, რაც იქნება ჩვენი მეგობრობის განსამტკიცებლად გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯი და მინდა მადლობა გადაუხადოთ წინასწარ ამისთვის ჩემს კოლეგას. Detaliat ვისაუბრეთ საქართველოს პროგრესზე ევროკავშირში წევრობის გზაზე, აგრეთვე მიმოვიხილეთ რეგიონში არსებული ვითარება და უსაფრთხოების გარემო. Მიმედოვნეთ, რომ ბულგარეთი გააგრძელებს საქართველოს ევროპული მომავლის ხარდაჭერას, ველით ევროპული საბჭოს დეკემბრის გადაწყვეტილებას კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით. Მადლობა უხდი ჩემს კოლეგას და მის თანხლებ დელეგაციას ჩამობრძანებისთვის. Ძალისხმევას არ დავიშურებ ჩვენი თანამშრომლობისა და მეგობრობის გასაძლიერებლად. დიდი მადლობა. Დიდი მადლობა სტუმართმოყვარეობისთვის, ბატონო თავმჯდომარე, ჩემი კოლეგები და მე და წარმომადგენლები და ძირითადი პოლიტიკური ფრაქციების წარმომადგენლები, თქვენ ჩვენ გქონდა ძალიან საინტერესო ნაყოფიერი შეხვედრა და ჩვენ ვისაუბრეთ საპარლამენტო განზომილებაზე ჩვენი თანამშრომლობის. ჩვენ დავადასტურეთ, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ურთიერთობა და არ არის პრობლემატური საკითხები ქვეყნებს შორის და ჩვენ უნდა შემდგომშიც გავაღრმავოთ ჩვენი ეკონომიკური ურთიერთობები, უფრო ინტენსიური გამხადოთ და რაც შეეხება ვაჭრობის მოცულობა გავაინტენსიუროთ და უკეთესი დაკავშირებადობა გავაუმჯობესოთ დაკავშირებადობა. აგრეთვე მივახციოთ კიდევ უფრო მაღალ ინტეგრაციას პროცესებში, რომლებიც არის საქართველოს საზოგადოებისთვის აქტუალური და საქართველოს ხელმძღვანელობისთვის აქტუალურ პროცესებში. ჩვენ მხარდაჭერა გამოცხადოთ საქართველოს კანდიდატობის სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით ევროკავშირში და საქართველოს საზოგადოების მისწრაფებას და მისი არჩევნები, რომლებიც წარმოდგენილი არიან პარლამენტში, თავის არჩეული პარლამენტარებით და მათ ნებას, რომ იყოს შეფასება და აგრეთვე მოხდეს დადასტურება პროგრესისა, რაც ქვეყანამ განახორციელა და ამ წლის ბოლოს დადასტურდეს ქვეყნის კანდიდატის სტატუსი ევროკავშირში. Რაც შეეხება საქართველოს მეგობრობას, ჩვენ როგორც მეგობრები ხავს დავუჭერთ ყველა ძალისხმევას საქართველოსი, რადგან გვესმის, რომ ეს არის
cartulul s-a zgâlat de pe Eurocavșirșii, cât avrien ești cavșirșii, om să-ți aduc saierto paseul, bebi, dar hire bulle, bebi, sa cartulos, sa zogadu, bistu, samo sahle, bistu, neurem, hrivčuen, sau se bit gosmius, da vizia rept, sa get, sa cartulos teritoriul, mtliano, bism, hardaceris, da, chuen. Da, ჩვენ რა შეეხება რეგიონების სეპარატისტულ განწყობა ჩვენ წინააღმდეგ ვართ ამის და ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ საკითხშიაც არის ამ ომის ჭრილში რაც მიმდინარეობს უკრაინაში და ჩვენ ვართ წინააღმდეგ ნებისმიერი სეპარატისტული განწყობების რადგან ისინი არღვევენ საერთაშორისო სამართლის აღიარებულ პრინციპებს. Დღეს აგრეთვე გვაქვს შეხვედრა საქართველოს პრემიერ-მინისტრთან, აგრეთვე შევხვდებით, აგრეთვე მივალთ დემარკაციის ხაზზე და ბულგარეთს სერიოზული წარმომადგენლობა ჰყავს ევროკავშირის მონიტორინგის მისიაში, IOM-ში, რაც შეეხება ნატოს წევრობას. Ჩვენ ძალიან მყარად ვაჩვენებთ დემონსტრებას ვახდენ ჩვენი მხარდაჭერის და არ არის შემთხვევითი რომ ბულგარეთის საელჩო არის ბულგარეთის ლიაზონ საელჩო სამჯერ სამი ვადის განმავლობაში იყო ბულგარეთის ლიაზონ საელჩო სამეკავშირეო Da, ძალიან დიდი მადლობა საქართველოს სტუმართმოყვარეობისთვის. Ყოველთვის ძალიან სასიამოვნო სიურპრიზებით არის ახსავს ეს სტუმართმოყვარეობა. Დიდი მადლობა ბატონ თავმჯდომარეს და საერთოდ პარლამენტის მთლიანობაში დარწმუნებული ვარ, როდესაც ბატონი თავმჯდომარე ჩამოგზანდება ბულგარეთში, რადგან მის მოვიწვიე ჩვენ საშუალება გვექნება სამომავლო ნაბიჯებზე ვისაუბროთ საქართველოს როგორც უკვე ევროკავშირის კანდიდატ წევრის მომავალ ნაბიჯებზე. Მადლობა.